გამარჯობათ ჩემო მეგობრებო, მე ვარ საბა და დაგიბრუნდით როგორც ხედავთ Clash of Clans Let's Play-ით და დღეს ვაპირებ რომ გადავიღო ბრძოლები და Town Hall-ი გადამდის 8-ზე და ერთი არჩერ Tower გადამივა 8-ზე და მერე უნდა დავმაქსო ღობე და მერე გადავიყვან Barbarian Kings ორ ლეველზე. მოდი წავიდეთ ბრძოლაში. ცოტა გაცივებული ვარ ჩემო მეგობრებო და არ შეიმჩნიოთ რა. არა, ამას ცუდი ბაზა აქ არ გვინდა. მე კიდევ ვთამაშობ ტანკი ონლაინს, მაგრამ ვიდეოს ვერ ვიღებ, რომ იმიტომ მაქვს ძალიან ლაგერი კომპიუტერი და ვერ ვდებ ვიდეოებს რა ჩემო მეგობრებო და ამიტომ დიდი ბოდიშით რა. ვინც ტანკი ონლაინს უყურებთ და თამაშობთ თქვენ თვითონაც, ერთი ლაიქი ამ ვიდეოზე ძალიან გთხოვთ. ჰა, ამას შევუტიოთ, თუ არ გვინდა გადავიდეთ სხვა ბაზაზე. ბევრი დარქი აქვს. არ გვინდა. ცოტა ფულიანს შევუტიოთ, რო. ოჰო. დარქი მინდა. სად არის დარქი? აქ უდგას. აა, ესე იგი, არა. წავიდეთ შემდეგ ბაზაზე. ესეთი ბაზა ჯერჯერობით არ შემხვედრია არასდროს, რაც ვთამაშობ. ამდენი დარქი რო ქონდეს. ეტყობა ძალიან დონატარი ტიპი ეტყობა. ასიანი ეტყობა. Town Hall-ი გარეთ უდგას ამ ნუბს. წავაყაროთ Town Hall-ს. უ, ამას რა ფულს ავახევ? მიდით, მიდით, არ მიღალატოთ. ჩემო არ მიღალატებო. ო, იცით როგორ მიყვარხართ არჩერებო. თქვენზე ვაბოდებ. აი, ჩემი მეგობარიც მოვიდა. იოანე მოვიდა. ჩემ მეგობარი არის, დიდი ხანია ერთმანეთს ვიცნობთ. მიესალმე იო. ზდაროვო ბიჭო. მე ხა ესაც შემოვა Clash of Clans-ში და მერე ერთად ვითამაშებთ. იო, უთხარი უკვე რომ ჩვენ ტანკი ონლაინს ვთამაშობთ. და თუ მოეწონებათ, არ ვიცი. ისაც უთხარი რომ ვიდეოებს ვერ ვიღებ, იმიტომ რომ ფარჩაკა კომპიუტერი მაქვს. ამიტომ აი ამ ბაზას შევუტიე რა. ავიღეთ. ოჰო! კარგადაც ავწაპნეთ ფული. ეხლა გადავალ მე იოანეს ბაზაზე და განახებთ იოანეს ბაზასაც. ეგ მეც მქონდა გეიმბოქსი ბიჭო. ნახე რამდენი კრისტალი მაქვს მე. ეხლა წავიდეთ იოანეს ბაზაზე. ოპა, კინგი, ოი კინგი. უი, მე თქვენთვის არ მithქვია რომ Town Hall-ი გადამდის ლეველ, უი, გითხარით ვიდეოს დასაწყისში, ბოდიშით. აი, დრაკონები გამოყავს იოანესაც, მეც გამომყავს. იოანესაც Town Hall-ი 8-ზე გადადის, ჰოგებიც გამოყავს იოს ჩემნაირად. კარგი ბაზა აქვს იოსაც, ვერ დაუწუნებთ ვერაფერს. იმედია კარგად დაწყვია. და თუ იოანეს და ან განლაგება არ მოგწონთ, ჩემო მეგობრებო, ისა Town Hall-ის სურათები გამოგზავნეთ კომენტარებში და თუ მოგეწონებათ, დავალაგებ, ან მე დავალაგებ ისე ბაზას, ან იოანე. კარგით, ეხა ცოტა ჯარი გამოვიყვანოთ. და რა ვიცი, მერე წავიდეთ ისევ ბრძოლაში. მიდი უკვე შეტევაზეც მოვალე მალავ. ნუ ბეჩავ სასტავს უნდა შევუტიო ეხა ბეჩავებს. მე დავაბეჩავ. ჩვენ სხვათა შორის შეგიძლიათ თქვენ გვარადის სახელწლოტური ნახოთ, სადაც ჩვენ ვთამაშობდით ქართული ენით. დემურთან. დემურასთან ვთამაშობდით ჩვენ ქართველი ენით. ეხა ავაჩქარე ესენი ჩემო მეგობრებო. და ეხა მალე გამოვა ჩემი არმია. აი მალე გამოდიან. და კიდე რა უნდა მეთქვა? ეხა იოანე შეუტევს და დადებს აქვთ და მერე იოანეს ბრძოლას გაყურებინებთ. მანამდე მოდი ჩემ ბრძოლებს ვუყუროთ როგორ დამამარცხე ეს. დავამარცხე ან ეგეთი რაღაცეები. ერთ წუთი ჯერ არ დაქნა. აი. რა გაჩვა ერთ წუთი. ჩემო მეგობრებო, ეხა ნახეთ. აი ეს ბაზა, რომელიც მე ავიღე. ჯაიანთები, ჰოგი, ბარბარიან ქინგი და არა, ამ ბაზას მე მგონი დარქი ავახიე, დარქის გამო უფრო შეუტიე, ხო? დარქი მინდოდა ამ ბაზაზე მე. დარქ ელექსირს ვაცლიდი, ჩემო მეგობრებო. აი დავაშიარე აქ რაღაცა. აი დადო ეხა იოანემ შიარი უკვე. ეს ბრძოლა წავაგე, მაგრამ საკმაოდ ბევრი დარქ ელექსირი ავაცალე რა. დარქ ელექსირი ახლა ცოტა მაქვს, მაგრამ რაღაცა დავიქა ჩემი ახლა. იოანეს ბარბარიან ქინგი არ ყავს, იმიტომ რომ ჩვენი ძმაკაცი თამაშობს ერთი და ჰოგები გამოუყვანა და თავისი მას ჩაიდონატა და იოანეს არ ყავს ეხა ის ჯარი. აი, გამოსაყვანი. აი შიარი დადო იოანემ, განახებთ ეხა. განახებთ ეხლა. მანახე იქ ბოვები თუ არა აქ გარეთ არა. არა, არა, შეუტე, შეუტე. შეუტე თავს გარეთ. აი ეს იოანეს ბრძოლა. განახებთ ეხა. მაგრამ არც ისე კარგად მოვგე, მაგრამ საკმაოდ ბევრი ფული წამოვიღე. ცუდი იყო, ცუდია რომ დარქ ელექსირი არ ქონდა. ცუდ ადგილას დავაგდე, ოი ბოდი. ცუდ ადგილას დავუგდე ეს. მე თან მოხსნეს 9. სივრდარხეული აქვს შენ არ მიასასიან. ხო, ესეთი ბაზა იყო, თან ჯაიანტები გამომივიდნენ იქიდან. გააორე ხო? აბა თაუნ ჰოლს ავაღე ჩემო. ეს. უნდა მორჩ. ერთი დარქ ელექსირი მაინც რომ. საღო. I have dragon. ჩემო მეგობრებო, არ გამოვიდნენ ეს არჩერები, აღარ გამოვიდნენ. ო ლა ლა. ოი, კლანვარი გვქონია, მაგრამ არა, ამას ვერ მოუგებ ნახე ეს. ჩემზეც ეგ ამომიგდო. მოდით ჩემი კლანერლების ბრძოლას განახებთ, აი ყველაზე კარგი, აი იმას განახებთ. არაგორნის ბრძოლას. აპა, აპა. აქ რაღაც იბრძვი იოანე? ხდება, კი, ჩემო ძმა ვარ, მაო. იბრძვი. ეხა ჩვენი არაგორნი, ჩვენი ძმა დააბეჩავებს ერთ როჟას, უყურეთ. მე ვედი, ჯო, მე ვედი. აგე დააბეჩავა უკვე თითქმის, აგე დაბეჩავდა უკვე ეს ბაზა. ბეჩავებ მოდი დაქნე. აუ თემურ გვარაძეს ერთი მევასება, თქვენ ბეჩავებო თქვენი. ეგ ვის არ ევასება ძმაო, ჰა? ეს ბაზა ძალიან დააბეჩავა ჩემი, ნახე. ერთი დრაკონი მოუკვდა მე მგონი თუ ორი მარტო და მთელი ბაზა გაასამა. ოპა. კარგით, კარგით. აქ არა აქვთ. აი ეს მოხსნან. მოდი აქეთ ესენი დავაგდოთ. ყველა დრაკონი დახარჯე რა ნუბი ხარტო. 22-ით 23-ს ვაგებთ. აი მე ერთი. ეხა ჩემო მეგობრებო, კლანვარში უნდა ვიბრძოლო, აი იმას უნდა შევუტიო და ერთი ვარსკვლავი მაინც უნდა ავახიო, თორე და თუ წავაგეთ ძალიან ეხა მე აქედან ჯარს გამოვიყვან დრაკონებს და იმებს. ამ არჩერებს. არჩერებით ვერაფერს ვერ გახდები. ძმაო. არჩერებით ვერაფერს ვერ უზავ, ისეთი ბაზა აქვს იმას. გიგანტები არ გვინდა, სამი დრაკონი ძმაო. ანუ მე ჯაიანტები ანუ შაბა ანუ დარქ კი არა. იმებს არ აძლიერებს არმიებს, აი არმიის ქამპებს არ ვაძლიერებ ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ ჯერ მინდა თაუნ ჰოლი 8 და თაუნ ჰოლ 8-ზე უკვე აი ამას შეუტეო. არა, არა, მანდ ეყოლება. არ მაინტერესებს პროსტა უტევ რომ და გავასამე, ჩემო მეგობრებო. აი ეხა ჩემო მეგობრებო, ეხა დავაპაუზებ მე ვიდეოს, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან გამეწელოს ვიდეო და დიდი ბოდიშით, მაგრამ 15 წუთიან მეტზე ვიდეოს ვერ ვდებ მე YouTube-ზე. 9 წუთი გასული. ვიცი რომ იოანე 9 წუთია, მაგრამ მერე იმ კლანვარის ბრძოლას უნდა ვანახო. კარგით, დავაპაუზებ ეხა ამ ბრძოლას, მაინც დამთავრდეს და მერე დავაპაუზებ. მეც ჩემი დავაშეარე მე. მეც კიდე ერთხელ დავაშეარე ხოლმე. დამთავრდეს ეს ბრძოლა და დავაპაუზებთ ჩემო მეგობრებო და კანვარის ბრძოლიდან დაგიბრუნდებით. მე მგონი გავასამე, არა მგონი არა ეს გავასამო. ბიჭო, სამი ეს დარქელექსი რა. უკვე ნელ-ნელა ვიწევი ეხა. ეს town hall-ი გამიძლიერება, მერე ის დრილი უნდა დავდგა. ეს სახის ელექსირის ამოსაღებზე. დიახ. აგე მომდის. მაგრამ სამწუხაროდ ჯარი ეს არ მყავს. ბუილდერი არ ბუილდერი არა მინდა. კაი, დამთავრდება ეს ბრძოლა. ჩემო მეგობრებო, ეხლა ვიდეოს დავაპაუზებ აქ და კლანვარიშ ბრძოლიდან დაგიბრუნდებით. ნახვამდის. აი ჩემო მეგობრებო, დაგიბრუნდით როგორც შეგპირდით კლანვარის ბაზიდან და აი მეც აი ამას შევუტევ. ატაკ. ატაკა, მოდი ეხლა უყუროთ. Watch live-ს არ დაგიწერს მე მგონი. არა მგონია, იმიტომ რომ იმას ნაბრძოლი აქვს უკვე. არაგორნის. დაიწყებ ბრძოლას, მერე მიჩვენებს. რო დავიწყებ ბრძოლას გიჩვენებს. აი უჩვენა watch live-ი. არა მგონი ამას ეხა აქ მინდა ერთი ჰოგი, რამე არ ყავდეს მაინც ყოველი შემთხვევისთვის. და ჩვენ დავუშვათ აი იქედან. იმედია მოიგებს. ერთ ვარსკვლავზე თუ არა, ორჯერ მაინც ავიღებ. იმედი. მანდა არ უნდა დაგედო ჰოგები. მაცალე რა. ანუ ჰელერი არ უნდა დაგედო. მე აქეთ რაღაც იზამს. აი ეს მოუხსნა და ეგ არის. პორტალის მოხმარე ქენონებით. ეს რაღაც აუ აუ ცოტა ჰოგი ვიყიდე. აი ეს air defense-ები გაუნათქურო აქეთკენ. აი აქეთ ხო დარჩა და ეგა დროზე აი კაია უკვე კაია. გაასამებ მე მგონი. არა, ვერ გავასამებ, იქით აი air defense-ი აქვს. ხო და არა ჩაკვდრენ. რა ჩაკვდრენ? ჰოგები. ჰოგები კი ჩაკვდრენ, მაგრამ ბარბარიან კინგი ისევ ცოცხალია და არაფერი არ მოსდის. და მე მაინც ვიბრძვი და ვერაფერს ვერ უშვებიან ჩემ დრაკონებს. ნუ კიდე იმათსაც ყავს. ერთი air defense-მა რა უნდა მიქნას, გავაორე ბაზა ბიჭო. ანუ town hall-ს დაარტყეს. რაც ძალიან მახარებს. ბარბარიან კინგს ნუ მისდევთ თქვენ ქათმებო. ქათმებო. აუ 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 მალე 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 town hall-ი town hall-ი გენაცვალეთ. დრაკონები რა, დრაკონები მაინც რეები არიან რა. დარქ ელექსირი ცოტა წამოიღეს ას რაღაცა. რაც ძალიან ეგ არის ჩემო გავაორე და ვიგებთ ჯერჯერობით კლანვარში გვაქვს წინსვლა. და არა მგონია მეტი მოიმატონ იმათმა კლანვარში. დიახ. მე გამასამეს მე მგონი. ესაც ესე. ახლა ვნახოთ. მე მგონი მე გამასამეს. ვიგებთ კლანვარში. გამასამეს. ეხა ვნახავ იმათ შეტევები თუ აქვთ ჩემო მეგობრებო და დაგემშვიდობებით. იოანეს 10 ორლეველიანი დრაკონები შეუტიეს. და სამი ოთხლეველიანი ელექსირი. ეგაც ეგრე არა ამას არ აქვს ნაბრძოლი, მაგრამ ეს ვერაფერს ვერ გვიზავს. დანარჩენი ყველას ნაბრძოლი აქვს თითქმის ჩემო მეგობრებო. ეგაც ეგრე. მოვიგეთ კლანვარი. 30 წუთში ისინი ერთ ვარსკვლავის აღებას ვერ მოასწრებენ. შანსი არ აქვთ და მოვიგეთ. ჩვენ მოვიგეთ. We always win. ეხლა დაგემშვიდობებით ჩემო მეგობრებო და დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და რა ვიცი რა. აი წუთი. არ შემიძლია დაშეარება, როდესაც დავაშეარებ, მე ჩვენ მაშინ გადავაღებთ თავიდან ვიდეოს. ნახვამდის ჩემო მეგობრებო.